აუ რა კაია. მერაბ, აბა როგორია მან დგომა? რავი, ჩვეულებრივ ერთი სამუშაო დღეა რა. ზანდი მოიწიე წინ ძმა. მინიმუმით გავავსოთ. რამდენიც გავავსოთ? რავი, რამდენიც ჩავა. ანუ გადავავსოთ? გადავავსოთ? გადავავსოთ. რითი ვიხდით? არა. რამდენი გაქვს ბალანსი? აუ, იქნება საკმარისი 70. არა, გადავსებას ხო ვეყოფა თქო, მაგიტო ვიგულისხმე. გაუღიმე და უყურე. უყურე. ძალიან მაგარი მაისური გაცვიო. სხვათა შორის ძალიან მაგარი მაისური გაცვიო პოლოს. მადლობა დიდი. ხო არ გაყიდი? ხო არ გაყიდი ძმა? ეს მაისური მოკიდო? არა, ვერ გაყიდი. ვერა. მერაბ, რადგან ბოლომდე ავსებს, უკანა მხარეს ნახე ბოცები არის განლაგებული. ეგ არის მაზუთები. რომელიც უნდა გადასცე მომხმარებელს ბოლომდე გავსებისთვის. ფანჯრიდან უნდა მისცე თავისივე ფანჯრი. მეგობარო, რადგან თქვენ ბოლომდე გაავსეთ ავზი, საჩუქრად გამოგეცემა 100 ლიტრი მაზუთი. 100 ლიტრი მაზუთი. აქედან გადაიტანე ძმა. დააწვინე, იმიტომ ძმა. მაზუთია კიდე ტყვა? კიდე ძმა. ავდები მაზუთი. სავსე მაზუთია ძმა. გამოგედგები. წაიღე ძმა, გამოგედგები. აუ, რამდენი მაზუთი რა თქმა ხამია ოჯახი. აი, აქ ვეღარ დავდე. ძმა, უკან თუ გინდა ჩაგიდე. საჩუქარზე უარის თქმა არ შეიძლება ძმა. აღარ იყება ძმა, ამდენი მაზუთი სად წავიდა ძმაო რა? რა ვიცი ძმაო, მაზუთია აბა მე რა ვიცი. რატო გადავალაგებ მან? მაზუთია ძმაო რა, გამოგადგება მე რა ვიცი.